საღალოში დომისა მოგესალმებით ჩემო თირფასო ტელემაყურებლებო ბიარ სორად მიხვით ეს რუსთავი ორია მე პაატაგურიაშვილი გახლავართ და თქვენ უყურებთ ყველაზე სასაცილო ყველაზე გასართობ გადაცემას ანეკდოტების შოუ ისეთი მაგარი ბიჭები ისეთი კარგი ადამიანები ისეთი პროფესიონალები მოვიწვიე დღეს ამ სცენაზე მათთვის ეს კონკურსები უცხო არ არის თუმცა იუმორის თვალსაზრისით ყველანი ერთად მოვისმენ თუ რა და როგორი ანეკდოტები იციანან თავის ისეთი თავს გადამხდარი ამბები მოკლედ ბევრს თავს აღარ შეგაწყეთ მე მინდა მოვიწვიო ყველასთვის საყვარელი კარგი ნამდვილად გემრიელი კარგი ბიჭები მირზა მოდებაძე და გიორგი ცხვარიაშვილი ხოლ სტუდიაში მირზა მოდებაძე და გიორგი ცხვარიაშვილი მომღერლები არიან მირზა მოდებაძეა გიორგი კი პირიქი ცხვარიაშვილი ისეთი კარგი სმენა აქვს ამირანივით მხოლოდ გულში კი არა ხმამაღლაც მღერია მირზას ბუნება და ცხოველების დათვლა უყვარს თუ ნასვამია ტყეში ცხოველებს ეძახის გამოდით უნდა დაგთვალოთ გიორგი აეროპორტში მუშაობს ჩვენთანაც თვითფრინავით მოვიდა უფრო სწორედ მოფრინდა ანეკდოტებს ხალისიანად ყვებია ასე რომ გადაცემის ყურებისას თქვენს მაგრად იხალისებ ეს რუსთავი ორია და ანეკდოტების შოუა დარჩით ჩვენთან და ნუ იჩქარებთ წასვლას ჯერ არ ვიძინებთ ერთი მიიყოს ბიჭებო ჩვენი ერთი სასიამოვნო ესე იგი აი მოხდა ის რომ როგორც იქნა ხართ აქ ეხა მითხარი გიო მოდი შენგან დავიწყებ იცი რატო რომ მირზას მაინც შევხდი ამ ბოლო დროს თუმცა მაყურებელმა ბევრი რამე არის და მას შორის მეც მაგრამ შენ კარგა ხანი არ მინახი ხარ რა შვები როგორ ახარ სათხარ ო ძირითა პირველ რიგში გამარჯობა მოგესალმები თქვენ და მაყურებელს არჩეულებრივი პროექტია და მართლა ხშირად გიყურებთ ხოლმე შეიძლება მან მოსმენილი ანეკდოტის მოუყვე დღეს ვერ გაიგე მოგება მოგებისთვის რას არიზავს ადამიანი ეს რა სპეციფიკა არის თავარი რომ ვინ როგორ ყובה თორე ანეკდოტები პრინციპში ერთნაირი წევს და ასე რომ მაღაზი არ იმდენი აჰა კაი მაღაზი აღარ ვიფიქრეთ მას რა შეეხება დიდი ხანი რომ არ გინახიო არ ეგ პრინციპში ფაქტობრივად თავიდან დავიწყეთ ხელოვანმა ადამიანებმა კოვიდის მერე დაბადება რა მე ესე დავარქმევდი იმიტომ რომ კოვიდამდე რაღაცებს ვაკეთებდი ჩვენ პატაზეც ვილაპარაკეთ რომ წავიდა ემიგრაციაში და მაგასთან მუშაობდით და იქ იყო რაღაცეები პროექტები დაწყებული პატასი რაღაცე არაჩვეულებრივი ადამიანი და ეხა არ ვეშვები მოკლედ ასე თქვა და ვაგრძელებ გიორგი კონცერტები თუ გაქვს კონცერტები ძალიან იშვიათად ჯერჯერობით იმიტომ რომ მინდა რომ რაღაც ჩემი პროდუქტი იმდენად მრავალფეროვანი იყოს მე რასაც შევთავაზებ სმენელს რომ უკვე ჩემი პროგრამით ჩემ საავტოროებით შევძლო წარსგე მოსენელის წინაშე დისკის ამბავს გულისხმობ ხოლმე რაღაც შენ რაოდენობრივად რაღაც ხოლმე მოგროვდეს რომ რაღაც ღირდეს ძალიან კარგი წარმატებები, ძალიან კარგი ადამიანი ხარ, კარგად მღერი, რაც თავარია. დაგვამახსოვრე მთელ საქართველოს თავი და დიდი მადლობა და იმედი მაქვს რომ დღესაც აი იუმორისტული კუთხით რაღაცნაირად თავს გაართმ. შეეცდები ყოველ შემთხვევაში ეს ხო იცი ნერვები რო ყოველას დაძაბული საღამოს კვირაა და რაღაცნაირად ვცდილობთ რომ ჩვენ ძვირფას ტელემაყურებელს რომელიც ასე ერთგულად არის ამდენი წელია უკვე ჩემს გვერდით და რაღაც თქმა უნდა რუსთავი ორის გვერდით რომ რაღაცა გაუმხიარულოთ საღამო მირზა მე ვიცი ნახე ეთნოგრაფში მღერი მუშაობ შენ და ძალიან კარგად მოვისმინე ის ნიჭერება შენ თანეთათაც ასევე უნდა აღმოჩნდეს ძალიან კარგი ადამიანები ნიჭერები არიან მაგრამ იცი რა არის შენ ყოველთვის ქონდა რაღაცა შენი ამბავი რაღაცა შენ რაღაცნაირად აკეთებ ყველაფერს რა და თან მე მინდა აქვე მაყურებელს უთხრა რა რაღაცნაირად რო აკეთებ რაღაცებს სიმღერებს გულისხმობ ასევე შენებური ვერსია გექნება დღეს გადაცემაში პრემიერის და ხო და აი მითხარ ისე რა შვები რა ხდება უკვე გავიგეთ რომ უკმუშაობ მაგრამ ზოგადად რა ხდება შენ სიამოვნებით მოგესალმებით პირველ რიგში ყველას ჩვენს მაყურებელს ჩემსკენ ძალიან საინტერესო ამბებია გიოს თქმისა არ იყოს რომ როგორც იქნა დაკტოვა პანდემიამ და საშინელება ადრე გამოვიარე ყველა თავიდან დავიქოქეთ მადლობა ღმერთს
შესაძლებლობებიც ასე თუ ისე არის, იმიტომ რომ კონცერტებიც უკვე დაიწყო. კი ბატონო. ადლობა ღმერთს, ყველაფერი ლაგდება. სამსახურში რაც ახსენებ, ძალიან კარგად გრძნობთავს, იმიტომ რომ ზუსტად მე იმ ადამიანებთან მუშაობ, ისე გამიმართლა და მინდა მადლობა უთხრა თითოეულ მათგანს, აი მე დაგიორო პირველად ჯეოსტარზე გავედით და ესე ვთქვათ, პირველი ნაბიჯები გადავდგით ესტრადაზე, დიდ სცენაზე. ვიკრავდნენ იქ პატ ანდრიაძე, ნოდარ ექვთიმიშვილი, ირაკლი მენთეშაშვილი და სალამიშვილი და დიდ ფეხი, ხო, ესე გამი. კი, ეგრე გამოდის და ამ ბიჭებთან რომ. მე რატო გვახოცინებთ ხოლმე სტუმრობაზე? არ გახოცინე. ასე რომ პირობა უნდა დადოთ რომ პატა დღეს ვერ მოდი შეზეკვიდასაც გვესტუმრებით. აუცილებლად, აუცილებლად. ბიჭებო, წარმატებები. მადლობა. ეხლა აქ არ დაიძაბოთ ძალიან, ხო, ისე რა, აი როგორც ქართველ კაცს შეეფერება თავისი ხალასი იუმორით. მე მინდა რომ გაგაცნოთ დღევანდელი გადაცემის თემები. თავარია რომ ბევრი ტუები გვაქვს, ხო? რა თქმა უნდა. კახელები, აი ტუები ვახსენეთ და კახელები, ექიმები, ნადირობა, სვანები, ღალატი, სპორტი, გურულები, მოგზაურობა და იმერლები. დავითახმებით რომ ეს არის ის თემები, რაზეც ხშირად გვსმენია.